მძიმე საყოფა ცხოვრობო პირობებში მცხოვრებ ოჯახებს უგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობამ მათსავე ეზოებში ახალი საცხოვრებელი სახლები აუშენა. მთავრობამ ახლა დაშენებული სახლები ბენეფიციარებს დღეს თავად გადასცა. პროექტი გამგეობას ეკუთვნის და ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. მისი გაგრძელება მომდევნო წელსაც იგეგმება. Sopel Odishi Mtschowrebi, Buliebi Sakhli Ramdenime Cilis Cin Daizwa, Ojakh Makhanzri Shemdeg Mkholod Patara Pitsrulis Ashenoba Moakhirkha Sadats 3 Cili Gaatara. Akhal Cels Buliebis 5 Suliani Ojakhi Akhal Satschowrebel Sakhshi Shekhteba. Akidan Gavis Gavzarde Baushovi Ragasa Nenela Tsori Gavitsqet Ragasa. Mere Mokhta Proekti Ragatsa Gamgeobisgan Ikit Ragasa Khtebao Esetio da. Akhlamat აგერ ძალიან სასიამოვნო, ძალიან ტკბილი ოჯახი გამიკეთეს. ეს კი სოფელ ბაღმარანში გულორდავების 8 სულიანი ოჯახია, რომელიც ასევე გამგეობის პროექტში მოხვდა და საჩუქრად 4-5-ანი სახლი მიიღო. 6 შვილი ყავს, ცოლ-ქმარი ცხოვრობ და რა ვიცი, წვალობდით ნაღდად 3 ოთახში ამდენ ბავშვთან ერთად. რა ვიცი, გაგვიმართლა ნაღდად. ბავშვებს უხაროდათ, სულ ნატრობდათ. ჩვენი საკუთარი საძინებლები როდის გვექნებავთ და რა ვიცი. აუხდათ და რა ვიცი, გიხარიათ გარდათ, კლავოფინები ვართ. ახალი სახლები სოციალურად დაუცველ ოჯახებს მხარის გუბერნატორმა და ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლებმა გადასცეს და პირობა დადეს, რომ პროექტი გაგრძელდება. ახალ წელს ეს ოჯახი შევა თავის ახალ სახლში. ყველაზე დიდი ბედნიერება ამ ოჯახისთვის დღევანდელი დღე არის და ეს ახალი წელი მათთვის დაუვიწყარი წელი იქნება. წელს შეხვდა 25 ოჯახს 2016 წელს 650,000 ღირებულების იყო მთლიანი პროექტი. ჯერ შემოდის წინ განცხადებები სოფლის მონებულებიდან თვითონ მოსახლეობასაც შეუძლიათ. ეს კომისია იყოფა 4 ნაწილად და მიდის ადგილზე ისწავლის პირობებს, შეისწავლიან და ამის მერე კომისიის მსჯელობით დგინდება ესეა, ანუ პრიორიტეტების მიხედვით უნდა გადაეცეს სახლი. ზუგდიდის გამგეობის პროექტი 2017 წელსაც გაგრძელდება და ახალ საცხოვრებელ სახლს სპეციალური კომისიის მიერ შერჩეული სოციალურად დაუცველი 25 ოჯახი მიიღებს.